Kidev ertkhel mogesalmobit, es aris Kronika 2 saatse, me Levan Kvadashidze var da gamoshvebashi nakhvt. Ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, ვინდა რატომ უპირისპირდება ნიკა მელიას პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. თბილისში პროკურორთა საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა, დეტალები რამდენიმე წუთში. Ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ დაპირისპირებას აღარ მალავენ პარტიის წევრები, აქტივისტები და მხარდამჭერები. Ერთი კვირის წინ ოპოზიციური პარტიის ოფისში მომხდარი ინციდენტი, რომელიც გიორგი მუმლაძემ გაასაჯაროვა, ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე წერილობითი განცხადებით გამოეხმაურა. Პარტიაში აზრთა სხვადასხვაობა, ნაწილი თავმჯდომარეს უპირისპირდება, მეორე ნაწილი კი პროცესების უკან დავით კეზერაშვილს და მის ფინანსებს ხედავს. Რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, ნინო არღულიანი არკვევს დეტალებს და ის ქრონიკის პირდაპირ ეთერშია. Leva, naționalul Mozdraoba și procese bimdene dai zabarom și da da pirispire baze tawad partii este eurebi sau broben. Miuheda va dimisarom partii este lidere bi gergerobi centralul ofici argamo cenilan ganz hadebebi sakanom de blo organo și gaket da am ganz hadebebit kisini adasture berom partia și didi gauge broba da didi da pirispire barse buli informațit da pirispire bi sert mhares partii este mokmedita omjdomare nika melia. Მეორე მხარეს კი დავით კეზერაშვილი, ქვეყნიდან გაქცეული თავდაცვის ყოფილი მინისტრი, რომელიც ჩვენი ინფორმაციით პარტიის რამდენიმე წევრს საკმაოდ სოლიდური თანხით აფინანსებს იმისთვის, რომ პარტიაში მოქმედი თავმჯდომარის პოზიციები შეასუსტოს და სწორედ კეზერაშვილ მელიას შორის მიმდინარეობს დაპირისპირება. ახლა ირკვევა პარტიაში ვინ დგას მელიას მხარეს და ვინ დგას დავით კეზერაშვილის მხარეს. Ამ პროცესში კი პროცესები იქამდე მივიდა, რომ თანამოაზრეები სიტყვიერი დაპირისპირება, თანამოაზრეებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება ფიზიკურ დაპირისპირებაშიც გადაიზარდა. Მინდა მოვიწოდო ყველა იმ ადამიანს, ვინც ეხა ცდილობს, რომ ნაციონალურ მოძრაობაში იყოს შიდა არეულობა, რომ გაასწორონ ფოკუსი. თელრიგ საკითხებში, მათ შორის მეც არ ვეთანხმები ნიკა მელიას და არ მეთანხმება აქედაც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თავდასხმა მოაწყო პარტიის არჩეულ თავმჯდომარეზე. მუმლაძე არ არის პარტიის წევრი, არის სამოქალაქო აქტივისტი. ჩვენ 10 წელია პარტიის წევრებს ამ ბრძოლაში გვაქვს სისხლი ჩანთხეული და ეს პარტია გვაქვს მოტანილი აქამდე და ჩვენთვის მიუღებელია აბსოლუტურად, რომ პარტიის თავმჯდომარის კრიტიკა ხდებოდეს ამ ფორმით. Როგორც უკვე გითხარით, პარტიაში რამდენიმე დღის წინ ადგილი ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებას გიორგი მუმლაძესა და ნიკა მელიას შორის, სადაც ჩაერივნენ თავად მუმლაძის განცხადებით ნიკა მელიას დაცვის წევრები. როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ეს ინციდენტი საკმაოდ მწვავე იყო და მოგვიანებით სხვადასხვა ტიპის მუქარით დასრულდა. გიორგი მუმლაძე კი მოძრაობა საქართველოს წევრია, დამფუძნებელია. Ის ხშირად გვინახავს ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოზეც, პარტიის აქტიური მხარდამჭერია და პროცესების მონაწილე, შეიძლება ითქვას, და ჩვენი ინფორმაციით ის არის ლევან ხაბეიშვილის კადრი. თავად ლევან ხაბეიშვილი კი ასევე ჩვენი ინფორმაციით დავით კეზერაშვილის ერთ-ერთი საყრდენია ნაციონალურ მოძრაობაში. სწორედ ის არის პირი, ვისაც დავით კეზერაშვილი საკმაოდ სოლიდურ თანხას უხდის, თუმცა როდესაც ლევან ხაბეიშვილთან ამ თემაზე კითხვა ისმევა, მათ შორის ჩვენი და კოლეგების მხრიდან, ის ამ თემის გარშემო საკმაოდ აგრესიული ხდება და შეიძლება ითქვას, რომ ამ თემას ის ჩვენთან არ პასუხობს. რა თქვა გიორგი მუმლაძემ ამ დაპირისპირების შესახებ და როგორია ნაციონალური მოძრაობის პასუხი? საგანგებო განცხადება, რომელიც სწორედ ამ თემის გარშემო გავრცელდა, ამას მაყურებელი რამდენიმე წუთში მოისმენს. მანამდე კი გეტყვით ერთსაც, რომ პარტიის წევრები, მხარდამჭერები უკვე ღიად საუბრობენ იმაზე, რომ პარტიაში არიან ისეთები, რომლებიც მოისყიდნენ და რომლებიც დგამენ საწინააღმდეგო ნაბიჯებს პარტიის პოლიტიკისა და ამის შესახებ Facebook სტატუსი ვნახეთ პარტიის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერისგან, ნანუკა ჟორჟოლიანისგან. ის კონკრეტულ გვარებს არ ასახელებს, თუმცა ჩვენი ინფორმაციით მისი სტატუსი ეხება სწორედ ლევან ხაბეიშვილს და პარტიის კიდევ რამდენიმე ლიდერს. Akats აღმოჩნდი ჩემი Facebook აქტიურობის გამო, პრაქტიკულად აღმოჩნდი მსხვერპლი ფიზიკური ძალადობის, მათ შორის ეს ეხება ნიკა მელიასაც.
პირდაპირ ვასახელებ მას. Ეს ადამიანი არის ლაჩარი ჩვეულებრივი, რომელიც აფარებული არის დაცვას და ისე ებლატავება ხალხს. Არის ლაჩარი. Da, sada ce mă întreba, sada ce mă întreba, ma s-a tăndu pasul scăutzer, situit, pirulicși, da, tu rame, i knebă sa ce, tavs da, uit sa da, se șende. Intero, e sada mea e lachari, da, tu asa am pareu lachari. Pirvela di ce mi mizani aris rom, eseti, mozala de, zala do baze, midrek ili adamia nebi, moșordon, național mozrau baz. Ერთი კვირის წინ ეს ადამიანები მოვიდნენ პარტიის ცენტრალურ ოფისში, პარტიის გენერალურ მდივანთან შესახვედრად. მათგან რამდენიმე პირი იყო უკიდურესად აგრესიულად განწყობილი, რაც ასევე გამოიხატებოდა მათ მიერ სოციალურ ქსელებში მანამდე გავრცელებულ პოსტებში. შედგა საუბარი პარტიის გენერალურ მდივანსა და იმ ადამიანს შორის, ვისთან მიმართებაშიც კითხვები არსებობდა. საუბრის შემდეგ საკითხი ამოიწურა და კითხვის ნიშნები მოიხსნა. მოგვიანებით ამ პირების ნაწილის სურვილით პარტიის თავმჯდომარეს საკუთარ სამუშაო ოთახში მშვიდ ვითარებაში ხვდებოდა ჯგუფის რამდენიმე წარმომადგენელს, რა დროსაც იქ შეიჭრა გიორგი მუმლაძე თანხლებ პირებთან ერთად. Მან შეურაცხმყოფელი ქუჩური ტერმინოლოგიით სცადა პროვოკაციის მოწყობა. ბუნებრივია პარტიაში მყოფმა პარტიის წევრებმა აღკვეთეს მათი მცდელობა და ეს ადამიანები ოფისიდან გაყვანილნი იქნენ. Უფრო მეტიც, რამდენიმე დღის შემდეგ, როდესაც ნიკა მელია საზოგადოებრივი მაუწყებლის პოლიტიკურ გადაცემაში პირდაპირ ეთერში პასუხობდა ჟურნალისტის კითხვებს, გიორგი მუმლაძე ჯგუფთან ერთად პროვოკაციის მოწყობის მიზნით განზრა ხმივიდა ტელევიზიასთან და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ნიკა მელიას მძღოლს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ცენტრალურ შესასვლელ შემყოფი მაუწყებლის და დაცვის პოლიციის თანამშრომლების თანდასწრებით. Puzzle-ები დაალაგდა. Ახლა უკვე ხვდები გადამწყვეტ მომენტში, რატომ ორთქლდებოდა ყველა, ვინც მნიშვნელოვანი იყო მიშას თავისუფლებისთვის ბრძოლაში. Შინაური და ძალიან შინაური, ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში ტელეფონებს რომ აღარ იღებდნენ. Განა არ ვიცოდი, უბრალოდ ასეთი გულისამრევიც არ მეგონა რეალობა. Აუცილებლად მოყვები სახელებით და გვარებით, როგორ გაიპარდნენ ბრძოლისველიდან ეს სამარცხვინოები და როგორ გამომიცხადეს რუსთავის ციხე, ჩვენი პრიორიტეტი არაო მიშას შიმშილობის 20-ე დღეს. Ეს სუსი სხულო კასირები ესენი, ვითომ გამოძიებები რომ დაიწყეს ქვეყნის გადარჩენის მოტივებით და სინამდვილეში მიშას ბრძოლიდან რომ გაიძურცნენ. Ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ გამყიდველები და კომპრომისტები. ყველას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ამ პარტიაში ბევრი ღირსეული და იდეალების ერთგული ადამიანიცაა, რომლებმაც მიშა სააკაშვილი თვეში სულ რაღაც 15,000 გაცვალეს ფულში და კარგ ცხოვრებაში. Nanuka Georgioliani, პარტიაში არსებულ სიტუაციაზე შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერს ამბობს კონკრეტული სახელებისა და გვარების გარეშე, თუმცა სახელები და გვარები ეტაპობრივად იკვეთება. Გითხარით, რომ სავარაუდო ჯორჟოლიანის სტატუსი ლევან ხაბეიშვილს და პარტიის კიდევ რამდენიმე ლიდერს უკავშირდება. Სანამ ნაციონალურ მოძრაობაში მხარდამჭერები და წევრები ერთმანეთს ფიზიკურად უსწორდებიან, მანამდე ქართული ოცნება ამბობს, რომ ეს პარტია განწირულია დაშლისთვის. Ქართული ოცნების წევრები აცხადებენ, რომ მათი ერთობა დაფუძნებული იყო ძალაუფლებაზე და მაშინ, როდესაც ეს ძალაუფლება აღარ არის, ახლა ყველა საკუთარ რეალურ სახეს აჩენს. ეს პარტია არამხოლოდ დაკავებულია სახელმწიფოსთან ბრძოლაში და სახელმწიფო ინსტიტუტების ყევაში, არამედ უკვე შიგნით რამოდენიმე დაჯგუფება სააკაშვილის, მელიასი თუ კეზერაშვილის ერთმანეთს უპირისპირდება და იბრძვიან უკვე პარტიისთვის. დღეს ნაციონალური მოძრაობა პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, არის დაშლის პირას. Შემდეგ არჩევნებზე პრაქტიკულად დიდი ალბათობით ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური რადარებიდან საერთოდ გაქრება. პარტიის თავმჯდომარე გამოვიდა და თქვა: მე კეზერაშვილის დაფინანსებას ვიღებდი და ამის მიღება აღარ მინდა, იმიტომ რომ ეს არის ოლიგარქიული გავლენა ჩემს პარტიაზე და ჩემზე პირადად. Მისი პარტიის პრაქტიკულად ყველა წევრი მეორე დღეს გამოვიდა და გააკეთეს განცხადებები, რომ ნიკა მელია არ იყო მართალი და ამბობს არასდროს. Ანუ კეზერაშვილს დაუჭირეს მხარი. შესაბამისად, კეზერაშვილის გავლენა ნაციონალურ მოძრაობაზე არის პრაქტიკულად აბსოლუტური. Ძალიან კარგად გვახსოვს ეს ადამიანები, რომლებიც მათ დავალებებს ასრულებდნენ და მერე ისინი იცავდნენ. Და ეხლა პარტვილეთი ჯიბეში ვისულდებს და ვისარა, მე არ ვიცი.
დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში თავად ნაციონალური მოძრაობის წევრების მიერ უკვე დადასტურებულია ჩვენ დილიდან მიმყოფებით ცენტრალურ ოფისთან, რათა შევიტყოთ მეტი დეტალი ამ ინციდენტთან და დაპირისპირებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც გითხარით, ჯერჯერობით ლიდერები ცენტრალურ ოფისში არ გამოჩენილან, დაახლოებით 1 საათის წინ აქ მოვიდა ეკა ხერხეულიძე, თუმცა მას შემდეგ რაც დაინახა, რომ მედია ელოდებოდა, მან ტერიტორია ისე დატოვა, რომ ცენტრალურ ოფისში არ შესულა. Მადლობა, ქრონიკის პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნინო არღულიანი საუბრობდა. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური თავდაცვის სამინისტროს ყოფილი სამხედრო მოსამსახურის მიხელ ქამხაძის საქმესთან დაკავშირებით გამოძიების შუალედურ შედეგებს ასაჯაროებს. საუბარია ქამხაძის იმ პირად მასალებზე, რომელიც უკრაინის ქალაქ ლისიჩანსკის ტერიტორიაზე რუსეთის ფედერაციის შეერაღებული ძალების წარმომადგენლების ხელში აღმოჩნდა. სუსის ინფორმაციით გამოძიებით დადგინდა, რომ საქმე ხელუხლებელია და გატანისან ასლების გადაღების ფაქტი არ იკვეთება. ამასთან აღნიშნულია, რომ მედია საშუალებით გასული მასალები შეიცავს ზოგიერთ ისეთ ცნობას და ინფორმაციას, რაც არასდროს დაფიქსირებულა ქამხაძის სამხედრო მოსამსახურის პირად საქმეში. სუსის ინფორმაციით გამოძიების შუალედური შედეგებიდან გამომდინარე, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს საფუძველი ცალსახად განაცხადოს, რომ აღნიშნული კამპანია არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიზანმიმართული პროვოკაცია, რომელიც პირდაპირ ემსახურება როგორც ქართული სპეცსამსახურის, ისე თავდაცვის სამინისტროს დისკრედიტაციის მცდელობას. 2016 წლის 14 აგვისტოს მიხელ ქამხაძე თავდაცვის ძალებიდან ზღრული ასაკით დაითხოვეს. მისი პირადი საქმე კი კანონის დაცვით საცხოვრებელი ადგილის შესაბამისად თბილისის გლდანის რაიონული გამგეობის სამხედრო აღრიცხვის, გაწვევისა და მობილიზაციის სამსახურში გადაიგზავნა. გამოძიებით დადგინდა, რომ საქმე ხელუხლებელია და გადანისან ასლების გადაღების ფაქტი არ ეკვეთება. ამასთან მიხელ ქამხაძის შესახებ რაიმე სახის დოკუმენტი თავდაცვის სამინისტროში არ ინახება. ასევე დგინდება, რომ რუსული მედია საშუალებებით გავრცელებულ ქალაქ ლისიჩანსკში აღმოჩენილ სამხედრო მოსამსახურის პირად საქმეს გლდანის რაიონის სამხედრო განყოფილებაში დაცულ მიხეილ ქამხაძის პირად საქმესთან კავშირი არ გააჩნია და აღნიშნული შესაძლოა წარმოადგენდეს მიხეილ ქამხაძის მიერ 2016 წელს პირადად შეგროვებული დოკუმენტების კრებულს, რაც მან გამოკითხვის დროს არ უარყო. საქმის ფარგლებში მედია საშუალებებით გავრცელებულ მასალებზე ჩატარებული ექსპერტიზით დადგინდა, რომ გავრცელებული დოკუმენტების უმრავლესობა სამხედრო აღრიცხვის გაწვევისა და მობილიზაციის სამსახურში დაცული სამხედრო მოსამსახურის პირადი საქმის შემადგენელ დოკუმენტებს მეტებთან იდენტური არ არის. გარდა დიპლომებისა და სერტიფიკატებისა, რომელიც არასაიდუმლოა და მიხეილ ქამხაძის განცხადებით მათი დედნები ინახება მასთან სახლში. დამატებით დადგინდა, რომ მედია საშუალებებით გავრცელებული მასალები შეიცავს ზოგიერთ ისეთ ცნობას და ინფორმაციას, რაც არასდროს დაფიქსირებულა მიხეილ ქამხაძის სამხედრო მოსამსახურის პირად საქმეში. კერძოდ, კადრებში გავრცელებული მიხეილ ქამხაძის ავტობიოგრაფია შეიცავს მოსამსახურის დათხოვნის შემდეგ არსებულ მონაცემებს, რასაც სადასტურებს თავად მიხეილ ქამხაძეც და განმარტავს, რომ აღნიშნული ავტობიოგრაფია მან შეადგინა თავად სამხედრო სამსახურიდან წამოსვლის შემდგომ, რაც თავის მხრივ კიდევ ერთხელ გამორიცხავს გავრცელებულ მასალების დაცულ საქმესთან კავშირს. ამასთან, ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ასევე დგინდება, რომ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ასახული არცერთი დოკუმენტი არ შეიცავს სახელმწიფო საიდუმლოებას. გამოძიების შუალედური შედეგებიდან გამომდინარე, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს საფუძველი ცალსახად განაცხადოს, რომ აღნიშნული კამპანია არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიზანმიმართული პროვოკაცია, რომელიც პირდაპირ ემსახურება როგორც ქართული სპეცსამსახურის, ისე თავდაცვის სამინისტროს დისკრედიტაციის მცდელობას. ძალიან კაფუ ჩანს ამ განცხადებიდან, რომ არცერთი ფაქტი, არცერთი ინფორმაცია, რომელიც გავიდა ამ სიუჟეტში, არ არის სიმართლე, საჩვეულებრივი დეზინფორმაცია და წარმოადგენს სახელმწიფო წინააღმდეგ მიმართული ფართომასშტაბიანი კამპანიის ნაწილს, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენი ქვეყნის დისკრედიტაციას და მიზნად ისახავს როგორც უსაფრთხოების, ასევე თავდაცვის სისტემის ინსტიტუციურ და რეპუტაციულ დაზიანებას. ჩვენ რადიკალებს და მათ მიერ მართულ და მათ დაფინანსებულ მედია საშუალებებს ამ ქვეყანას არავარავინებს, საზოგადოება არის გონიერი. მესამე სექტორი და მათი ფინანსური გამჭვირვალობა, არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის საქმიანობა, რომლებიც პოლიტიკური განცხადებებით გამოირჩევიან, პოლიტიკურ სპექტრში აჩენს კითხვებს, თუ რამდენად ობიექტურად მუშაობენ, მათ შორის არჩევნების დღეს. სახელისუფლებო გუნდისგან განსხვავებით, ოპოზიციის ნაწილი დონორებისგან მიღებული თანხის გახარჯვაში პრობლემას ვერ ხედავს, რაც შეეხება მართველ გუნდს. ამ თემაზე საუბრისას იხსენებენ ბოლო საპარლამენტო არჩევნებს და ისფედის საქმიანობას, რომელიც პარალელური დათვლის შედეგებში არსებულ შეცდომას უკავშირდებოდა. უკანასკნელ არჩევნებზე საპარლამენტოზე ჰქონდა ძალიან ცუდი გამოცდილება ამ თვალსაზრისით, ერთ-ერთმა ჭალებში ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ ამ თვალსაზრისით გვაჩვენა, როგორ არ უნდა მუშაობდეს საგანგებლო მისია არჩევნებზე.
მათ შეცდომაში შეიყვანეს საზოგადოება, პრაქტიკულად ოპოზიციას მისცეს საბაბი, რომ ბოიკოტი გამოეცხადებინა პარლამენტში შესვლისთვის და რაღაც პრერევოლუციური მოძრაობები დაიწყეს. Და ჩვენი დაჟინებული მოთხოვნის მიუხედავად, თუ რითი დადეს ის დასკვნა, რომ ბიულეტენების ეს რაოდენობა იყო არასწორად შეჯამებული, წარმოედგინათ ეს მასალა, არ წარმოადგინეს, ორი თვე აი ესე გაიყვანეს, და როცა ნახეს, რომ ოპოზიციას აღარ აქვს საშუალება, რომ რაღაცა გადატრიალება და რაღაც მსგავსი სცენარები განავითაროს, მხოლოდ ამის შემდეგ მოიხადეს ბოდიში და წარმოადგინეს. Რა თქმა უნდა, ესეთი ორგანიზაციების მიმართ დობა არის ძალიან ყარა შეხედულება. სამწუხაროდ, ხშირ შემთხვევაში ეს არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ყოველთვის ტენდენციურები. Გვაქვს ძალიან ცუდი кейსები, მაგალითად ისეთთან დაკავშირებით, როდესაც პრაქტიკულად მოხდა პარალელური დაცვის შედეგების გაყალბება და შემდგომ ამის აღიარება. Ვერ გამოვთქვამ, ვარაუდს, რომ შემდგომ არჩევნებზე რაღაცა განსაკუთრებული ობიექტური კრიტერიუმებით იქნებიან ეს არასამთავრობოები გამორჩეული. მილიარდებს შეულობენ საქართველოში და ყველაზე გამჭვირვალე დახარჯულ თანხებს, რომელსაც ხარჯავენ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, ამას უსვამენ კითხვას. ამას აკეთებდა პუტინი და მან აკრძალა დასავლეთის მიერ დაფინანსებული სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები რუსეთში. Სწორედ ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი და მტკიცებულება, რომ ქართული ოცნება არის პროვოსული. Მე ვერ გეტყვი თქვენ სწორად ხარჯავენ თუ არასწორად ხარჯავენ ბიუჯეტს, ეს არ არის ჩემი საქმე, ეს არის მათი შიდა საქმე, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციები და სამოქალაქო სექტორი არის ი ნათელი წერტილი ამ ქვეყანაში, რომელიც იბძვის ახლა დემოკრატიის გადასარჩენად ამ ქვეყანაში. Globaluri moulenebi, romlebmat shetsvales sisxlis samartlis martsvsejulebis sistemebi. Tbilisi prokurorta saertashorisu asotsiatsiis 27 qovelzliur konferentsias masminzlobs, romelits 4 dghis ganmelobashi gagzeldeba. Konferentsia premier-ministrma gaxsna Irakli Gharebashuma uzqebashi gatarebul reformebsa da prokuraturis damouqidebel sakmianobaze gaamakhlo quratgeba. Konferentsiashi 60-amde kveqnis 300 delegati monatsileobs. Meginarsavitsi am temit pirdapir etershi. Კონფერენციის გახსნისას ირაკლი ღარიბაშვილმა ისაუბრა ბოლო დროს მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებზე და აღნიშნა, რომ კიდევ ერთხელ ნაცვლად გამოჩნდა თუ რამდენად მნიშვნელოვანია პროკურატურის განვითარება. პრემიერ-მინისტრმა ყურადღება გაამახვილა მთავრობის პრიორიტეტებზეც და თქვა, რომ ერთ-ერთი ასეთი სწორედ დამოუკიდებელი პროკურატურის ჩამყალიბების ხელშეწყობა არის, რა მიმართულებითაც ქვეყანამ არაერთი კონკრეტული ნაბიჯი გადადგა. ირაკლი ღარიბაშვილი ასევე თბილისში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციას აფასებს როგორც გატარებული რეფორმების აღიარებას. კორონავირუსის პანდემიით გამპირობებული სირთულების, ახლა უკრაინაში ომი, ევროპის კონტინენტზე მიმდინარე საომარი მოქმედებით გამომდინარე საფრთხეების, ასევე ციფრულ ტრანსფორმაციას დაკავშირებულ დანაშაულთა, მათ შორის კრიპტოვალუტის მეშვეობით ფულის გათეთრების, თუ კიბერ დანაშაულის მზარდი მასშტაბების პირისპირ აშკარაა, რომ დღეს მსოფლიო განახლების რთულ პროცესს გადის. უფრო სამართლიანი, დემოკრატიული, მშვიდობიანი საერთაშორისო საზოგადოების მშენებლობაში სამართლის ორგანოთა მუშაობას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. პროკურატურის სისტემის განვითარება ჩვენი გუნდის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენი უცვლელი პრიორიტეტია. ჩვენს დროს პროკურატურის დამოუკიდებლობა ქვეყნის უზენაესი კანონით, კონსტიტუციით იქნა აღიარებული და სრულიად დამოუკიდებელ ინსტიტუციად ჩამოყალიბდა. მასშტაბური რეფორმების შედეგად საქართველოს პროკურატურა ეფექტიან, ანგარიშვალდებულ და გამჭვირვალე ინსტიტუციად ჩამოყალიბდა და ამასთან მუდმივად ვითარდება. მე მინდა ჩვენს გენერალურ პროკურორს ბატონ ირაკლი შოთაძეს მადლობა გადაუხადო და მის პროფესიონალთა გუნდს. ჩვენ განსაკუთრებით ვაფასებთ ისეთ ავტორიტეტულ ორგანიზაციასთან თანამშრომლობას, როგორიც არის პროკურორთა საერთაშორისო ასოციაცია. 180-ზე მეტი ქვეყნის უწყებებთან თუ ინდივიდუალურ წევრებთან თანამშრომლობა ერთის მხრივ არსებითია ჩვენი პროკურატურის შემდგომი სრულყოფისთვის, განვითარებისთვის და ამავდროულად ჩვენ გვჯერა, რომ თავადაც მნიშვნელოვან როლს ვთამაშობთ სამართლიანი და დემოკრატიული მსოფლიოს მშენებლობაში.
Conferenții monatilești dres mimartes Sakartvelos generalurma, generalurma procurorma da aseve procurorta Saertashorisu asociațiis prezidentmat Matisa Obres im sesiebze romelis conferenții parglebshi gaimarteba da ganxilmis mtavari temebi ikneba kiberdanashauli omis danashauli da aseve pandemiis shemdeg arsebuli gamotsavebi. Ta intereso ikneba ratkma unda conferenții parglebshi tu imjelebt ciprului transformațiis გამოწვევებზე, მართსაჯულების სფეროში და ამ ტრანსფორმაციის შედეგად მიღწეულ შედეგებზე. Კიბერდანაშაულებები, როგორიც არის კიბერგამოძალვა, ეგრეთ წოდებული ransomware შეტევები, კიბერთაღლითობა, პირადი მონაცემების ქურდობა შესამჩნევად გაიზარდა და მოქალაქეების მილიარდობით ზიანი გამოიწვია. Კონფერენციის ფარგლებში ვიმსჯელებთ tu ra strategiebs iqeneben svadasva kveqnis samartalnadatsavi organoebi kiberdanashaulis mzardi gamotsvevis dasazlevat. Bolo 3 atsleulis manzilze kitsebulebebisa da danashaulebis danashaulis gatsiprulebis mzardi tendentsia ratkmaunda axtenda sisxlis samartalze nishnelovan gavlenas. Bolo atsleuli amkhriv revolutsiuri iqo. Dres Sakartveloshi, verts armovidgend vertsert tundats umnishnolovane sisxlis samartlis gamodziebas elektronuli mtkitsebulebis gareshe da darzvunebuli var es qelgan ase aris ukve. Qelasvis tsnobilia ro chventvis gansakutrebit mishnolovane aris 2008 cels Sakartvelo Rusetis omis dros Rusetis mkhridan chadenlini omis danashaulebis gamodzieba. Mitumetes rom am sesiaze ert-ert mekhseneblat qvaus Hagi sisxlis samartlis saertashoriso sasamartlos prokuratura, romelsats ukve am sakmeze konkretuli braldebulebi tsqaws da omis sakmeze adgilobrivi da saertashoriso tanamshromlobis tsarmatebuli magalitia. Chemtvis didi padevi da privilegia am konferentsiis gaxsna, minda badloba gadavukhado baton premier Sirakli Gharibashvilis da generalur prokuror Sirakli Shotadzes tavis gundtan ertad am shesanishnavi ghonisdziebistvis. Zalian vaphasebt tken stumar masminzlobasa da tfil dakhvedras. Es scenaris globaluri fenomenis gamozakheli, radgan chven ak ertoblivat formas vaazlebt sisxlis samartlis martsmsajulebis mimartulebas da es aris shesanishnavi shesazlebloba rom daveziot im magal tekhnologiur eras, romelits pandemiis periodshi da mis shemdeg upro vitardeba. Conferenții sunt solubise, sunt șevehebi zalium, nișul van sagit hepsi, setep srogorița magalitat covid, schrameti dangamozoului probleme, pic iberdanașauli, electronul imtkicebuleba, urtiert dahmareba, tumca asebe visa obrept, saierto probleme, psirogorița procuroris de amogi de bloba, ce în gaut slit gamotstilebas, sau gătis o practic is magaliteps, conferenții sunt solubise, sunt șevehebi șevehebi canoni suzena esobas, practicul sagit heps, procuratorii sakmianobași, medarți unebuliva rom procuror tatanam șomloba, aris zalia nahopieri niadaki, romelit zalia, birședex gamoi. Dar om dișe de gadat saerton doba gaizrdeba. Racikneba sac indari zlieri da magal profesionaluri tanam șoblobis, ritac cuen șev zlept dav zliot saertashoriso danashauli. Procurorta saertashoriso asociațiis konferenția Tbilisi dres gaixsna da 4 dris ganmavlobashi gagrzeldeba. Madloba pirdapir etershi Megin Arsavidze saubrobda. Საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში თბილისში იმყოფება ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მთავარი პროკურორის მოადგილე ნაზარ ჩამიხანს ირაკლი შოთაძე შეხვდა. მხარებმა განიხილეს ჰაგის სასამართლოს პროკურორის ოფისის მიერ საქართველოსთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების ცალკეული საკითხები. ასევე ისაუბრეს 2008 წლის აგვისტოს ომის საქმეზე საერთაშორისო სასამართლოებში მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის სამი ყოფილი მაღალჩინოსნის მიმართ დაკავების განჩინება გაიცა. Ჩვენ ქონდა შეხვედრა ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის ოფისთან და მის მოადგილესთან, რომლის ფარგლებშიც განვიხილეთ საქართველოს პროკურატურის მონაწილეობა 2008 წლის ომის გამოძიების საქმეში, ასევე მომავალი თანამშრომლობის გაძლიერება ამ მიმართულებით და მადლობა გადაუხადეთ მათ უკვე მიღწეული შედეგებისათვის, ვინაიდან უკვე ხსენებული გამოძიების ფარგლებში მათ ყავთ კონკრეტული ბრალდებულები, რომელთა მიმართ
გამოცემული არის დაპატიმრების ორდერები. I'm absolutely delighted. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები. ჩამოვედი, რათა სიტყვით გამოვიდე პროკურორთა საერთაშორისო ასოციაციის შეხვედრაზე, რითაც ძალიან ვამაყობ, რადგან წლებია პროკურორი ვარ. ეს ასევე არის საქართველოს პროკურატურის თანამდებობის პირებთან შეხვედრის და რა თქმა უნდა, ამ ლამაზი ქვეყნის ნახვის შესაძლებლობა. ახლა ხან მქონდა ძალიან კარგი დისკუსია საქართველოსთან ერთად ჩვენი მუშაობის შესახებ და ვულოცავ გენერალურ პროკურორს, რომ ჩვენი ურთიერთობა ასეთი ეფექტური თანამშრომლობით ხასიათდება. Სახალხო დამცველის არჩევის წესთან დაკავშირებით ნინო ლომჯარიამ პოზიცია შეცვალა. ომბუდსმენი აცხადებს, რომ პარლამენტმა მისი შენიშვნები გაითვალისწინა და წესი მომავალში ძალაში უნდა დარჩეს. მართველ გუნდში განმარტავენ, რომ ცვლილებებზე მუშაობისას პარტიამ მაღალი პოლიტიკური კლასი აჩვენა. ნინო ლომჯარიას საპასუხოდ კი განაცხადეს, რომ მოქმედი ომბუდსმენი ობიექტური არ არის. მივესალმები იმას, რომ საქართველოს პარლამენტმა გაწერა წესი, თუ როგორ უნდა მოხდეს არჩევა სახალხო დამცველის. ეს იყო ჩვენი ძალიან დიდი ხნის მოთხოვნა, თუმცა ცუდია ის, რომ ეს წესი არის ერთჯერადი და ყველა საერთაშორისო სტანდარტი ამბობს, რომ ეს უნდა იყოს მუდმივ მოქმედი წესი. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი არის ის, რომ არჩეული იყოს რეალურად დამოუკიდებელი კვალიფიციური კანდიდატი. მე ვისურვები, რომ ის არ ყოფილიყო მხოლოდ ერთი ნაწილის სახალხო დამცველი და ყოფილიყო ამ ქვეყანაში ყველა ორგანიზაციის თუ ყველა მოქალაქის სახალხო დამცველი და ამის შემდგომ მის განცხადებებს ექნებოდა რაღაცა შეიძლება ობიექტური ჭეშმარიტების საფუძველი. როდესაც ერთი და იგი წესზე ამბობ ორი კვირის წინ, რომ ეს ცუდია, იმიტომ რომ ხელისუფლებამ შემოგთავაზა, თან რა შევთავაზოთ, ხო, ოპოზიციამ მოგვაწოდოს კანდიდატურად. Და მერე ორ კვირაში ამბობ, რომ ეს კარგი წესია და იქ წეს მუდმივა, ეს ნიშნავს, რომ შენი ამოცანა უბრალოდ ხელისუფლება დააზიანო და არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ რას მოიმოქმედებს. სწორია ეს ნაბიჯი თუ არასწორი? ბეთანისა და კოჯრის დამაკავშირებელ გზაზე მეწყერ საწინააღმდეგო სამუშაობები დასრულდა და ორმხრივი საგზაო მოძრაობა აღდგა. დაბა კოჯორში, უნკერთა ქუჩაზე, სადაც მიმდინარე წლის ივნისში მიწის მასის ჩამოშლამ გზის სავალი ნაწილი დააზიანა, ასფალტის საფარი უკვე დაიგო და ტრანსპორტის მოძრაობა სრულად აღდგენილია. აღნიშნულ ტერიტორიაზე ასევე დამონტაჟდა ვერტიკალური და ჰორიზონტალური ანკერები, ასევე აშენდა რკინა-ბეტონის კედელი, რომლითაც რეაბილიტირებული გზის მონაკვეთი გამაგრდა. სამუშაობები დედაქალაქის ბიუჯეტიდან დაფინანსდა. Ზის ერთი ნახევარი მთლიანად ჩამონგრეული იყო და პრობლემას წარმოადგენდა ავტომობილებისთვის გადაადგილება ორ მხრივად. შესაბამისად ივლისში ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება კონტრაქტორ კომპანიასთან და დაიწყო აღდგენითი სამუშაოები. ამ სამუშაოების ფარგლებში მთლიანად არის ფერდი გამაგრებული. საგზაო სამუშაოები დღეს დასრულებულია და თავისუფლად შესაძლებელია გადაადგილება ორ მხრივად. მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ღონისძიება იქნა გატარებული, რომ სამომავლოდ ამ კონკრეტულ სივრცეს, ამ კონკრეტულ გზას პრობლემები არ შეექმნას. დაბა კოჯოში, იუნკერთა ქუჩაზე, ივნისის თვეში მოხდა მიწის მასის უცადედი ჩამოშლა, ანც გამოიწვია აღნიშნული გზის პარალიზება. მერის სამსახურების მიერ სწრაფად იქნა ღონისძიებები გატარებული, სპეციალისტების მიერ იქნა დადებული შესაბამისი დაწყნები, განხორციელდა პროექტი, პროექტის ღირებულება არის 9 მილიონ ლარამდე, მოეწყო დამცავი კედელი თავისი ხიმინჯებით, თავისი სპეციალური სამაგრებით. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ბლუმბერგზე ახალი პროექტი დაიწყო. მარკეტინგული კამპანიის ფარგლებში ბლუმბერგი საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ 2 ვიდეო რგოლს და 3 სტატიას ამზადებს, რომლებიც სოციალურ ქსელებში განთავსდება. პროექტის ფარგლებში ბლუმბერგის გადამღები ჯგუფი თბილისში, იმერეთში, მცხეთა-მთიანეთსა და საქართველოს სხვა რეგიონებში მუშაობს. ერთკვირიანი გადაღებები საქართველოს სათავგადასავლო ტურიზმს, მღვიმეებს, კანიონებსა და კულტურას მოიცავს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მოწვევით საქართველოში იმყოფება მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი მედია პლატფორმა ბლუმბერგი. მათი გადამღები ჯგუფი მოინახულებს ჩვენ ტურისტულ ლოკაციებს, რის შემდეგაც აღნიშნული მასალა განთავსდება მათ წამყვან პლატფორმებზე, რაც ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის შესახებ ცნობადობის ამაღლებას, პოპულარიზაციას მიზნობრივ ბაზრებზე და ეს რა თქმა უნდა დაგვეხმარება, რომ კიდევ უფრო მეტ ადამიანს გავაცნოთ ჩვენი ტურისტული პოტენციალი. ჩვენ ორ კლიპს ვიღებთ ბლუმბერგ მედიისთვის. ჩვენი აუდიტორია ძირითადად ბიზნესის, ფინანსებისა და აღმასრულებელი სფეროს წარმომადგენლებს მოიცავს, აგრეთვე ახალგაზრდულ აუდიტორიასაც. ჩვენ
matthuis reclama s-a amzadept sacartolul șesahep. Esaris cu gana s-a dat zunda ceahvide. Campania este tema sacartolul daparului margariti. Colom vizit pranguri albebis, șoizaria și trila murebit sriali șesahep magram. Gerard Guinahaus sacartolul da store de sunda vacionot Bloombergis magurebels. Bloombergis sacartolul șia, ta iculeb sam șoinier cu gana. Rachte ba omis horas metrutmet adres Ucraina și amdas hoasi ahlebis șesahep reclamișem de gusaubret. Reclamișem de cronica cu opiri de pire terșigană, cu zopsmul șauvas. Ucrainis armia ocupire boli teritoriul bizdasa bruneblat, contrșete webzgana, cu zopsm zime brzole bia pront istina haze. Rusuli armia ki ucrainis kalakeps iseu bomba, rusuli saraketo ierișe bisam izne cu op criticuli da samokalako infrastructura. Rusetis armiam Odessis olkze ierishi dronebit miitana Ucrainis operativuli sardloba samkhretis informatsiit erti droni tavdatsvis sistemam gaanadgura ori ki samkhedro infrastrukturas mokhta ierishi shedegat khanzari gachda bolo 24 saatis ganmavlobashi okupantema 35 dasakhlebul rayonze 4 saraketo da 7 saaviatsio dartqma ganakhortsieles zalpuri tsetskhlez reaktivuli sistemebit daibomba samkhedro da samokhalako obyektebi Kramatorskshi ocupanta sa mizne savadm opota sacxovrebeli saxlebi gaxda. Ucrainis genshtabis mtkitsebit rusetshi natsilobrivi mobilizatsiis gamo Rostovis olki gamsvleltatvis chaiketa. Rusetis teritoriaze samkhedro da politikuri khemzghvanelobis mier gamotsxadebuli natsilobrivi mobilizatsiis protsesi gzeldeba. Rostovis regioni daketilia rogorc shemsvleltatvis, aseve gamsvleltatvisats. Pirebs romlebits regionshi arian registrirebuli da adgilze arimqopebian natesavebis meshoobit atqobineben rom sacxorebel adgils samdgheshi unda daubrumdren. Ukrainis droebit okupirebul teritoriebze, aseve Sevastopolshi shavizghvis flotis saavtomobilo bazaze mobilizirebulta samkhedro tsrtnebi mimdinareobs. Britanului dazorvis mtkitsebit ruseț natsilobrivi mobilizatsiis pargleshi rezervistebis gadasamzadeblat logistikuri da administratsiuli problemebi sheekhna. Uzqebis akhal angarishi natkvamia rom nachkareba chatarebuli mobilizatsiis shedegat frontis tsina khaze Moskovit tsudad momzadebul mebrzolebs gaagzavnis, rats mats strap gamopitvas gamoitsvebs. Putinis mier ganxortsielebuli mobilizatsiis tsina agmdek saprotesto aktsiebi gerzeldeba rusetis galakebshi. Dagestanshi politsia aktsiis monatsi fizicurat gaustorda, ismodas rolis hmats. Ucrainis prezident Marusetis Mokalakebs rusulena zemi marta da mobilizatsii izgan tavizari deba, antqvet chabareba urchia. Dagestanshi khalkhma daiqo brzola sakutari sitsotskhlistvis. Mat daiqes imis gatsnobierebba rom es sikudil sitsotskhlis sagitkhia. Ratom unda daiqupon dagestneli khalebis khmrebi, shulebi da tsmebi omshi romelits mkholod ert adamians unda. Is khom omshi aragzavnis tavis shulebs. Ibrzolet imistvis rom tkveni shulebi ar gagzavnon sasigudilod, ratgan tu tkven chamokhvalt tkveni shulebis sitsotskhlis tsasartmevat, tkven akedan tsotskhlebs ar gagishvebt. Kidev ertkhel vatskhadeb. Gamosavali arsebobs, ar daemorchilot danashaulebriv mobilizatsias. Gaiketsi Tam primul ieșe să zleblobe bistanave, chavardit Ucraina. Rusetis răzu prometi mocala keșeț deba. Sakutari sitsotskle daitsvas, mitu promale dasrul deba izdana shaule previomi. Volodymyr Zelenski isis aghnishna rom Ukrainis sheiaragebuli zalebi tsarmatebul kontrshetebebs ganagrdzoben. Zored ukrainelebis mier Kharkovis olkis gatavisuflebis shemdeg gamoatsxada Vladimir Putinma natsilobrivi mobilizatsia da dasavlets birtvuli iaraghi daemukra. Rusetis mier birtvuli iaraghis gamoqenebis shemtkhovashi Baidenis administratsias samokmedo gegma ukve mzad aks. Amis shesakheb shtatebis sakhelmtsepo mdivanma isaobra. Chon gansakutrebuli pasukhis mgebloba gmartebs gansakutrebit mashin როდესაც საქმე ეხება ამგვარ უპასუხისმგებლო რიტორიკას. Ჩვენ მოუწოდებთ რუსეთში აჩერონ ბირთული არაღის გამოყენების შესახებ უპასუხისმგებლო საუბარი. მოსკოვმა უნდა იცოდეს, რომ შედეგები იქნება საშინელი. ჩვენ ამას ძალიან მკაფიოდ ვაცხადებთ. Rusuli agresii შესაჩერებლად ყველაზე ეფექტიან გზად უკრაინის პრეზიდენტი ქვეყნის შეიარაღებას მიიჩნევს და პარტნიორებს სამხედრო დახმარების გაძლიერებისკენ მოუწოდებს. კიევი მძიმე ჯავშან ტექნიკას ამ დრომდე ითხოვს ბერლინისგან, თუმცა უშედეგოდ გერმანიის კანცლერმა ის მიზეზი განმარტა, რის გამოც გერმანია უკრაინას ტანკებს არ აძლევს. ოლაფ შოლცის თქმით, იმ შემთხვევაში თუ ბერლინი ამ ნაბიჯს გადადგამს, რუსეთსა და ნატო შორის კონფლიქტის ესკალაციის საფრთხე გაიზრდება.
Rusa Chirkuski, Solkis, Kalak, Ustilimski, Samhedro Komisaria, Chisroli, Samhedro Komisari, Daijer, Romelic, Criticum, Gomare, Obaši, Reanimacija, Šimkopeba. Rusul medijs informații, Cetzli, Adgelubriu, Mautsta, Hutitlis, Rusna, Zin, Magasna, Romelic, Dresunda, Gaidzujat. Tweetum, Hilulabis informații, Taudam, Smelma, Srolam, Deihuida. Aravin Arsa Darzava, Samhedro Agricui, Seda, Gadzo, Isopis, Chisrola, Zin, informația, regionis guvernator Igor Kobzomac, Dada Sura. Зинин Руслан Александрович. Зинин. Зинин И.Н. И.Н. Să cim scurpli mohua scola ze taudas hmas, ijevski s erter scola și srola schrada mi-a nișeț, era maciori s huti baușuia. Garda culilie da cuis ori tanam șromeli, ori masta ulebeli, da șauda oțam de adamieni. Murtis Helmzoanelis informației, taudam smelma argin ze tauvi moigla. Taudas smis motivi ki ucnobia sakmes Rusetis Federației sagamudzie bogomide de izieps. Exit bolis tanahmat Italiis vadam del saparlamento archevnebshi memarjveni aliansi liderobs romelsats ultra memarjvene Georgia Melonis partia Italiis tsmebi khelmtsvanelobs. Aliansma romelits Italiis tsmebis garda Matteo Salvinis partia Ligas da Silvio Berlusconis partia cin Italiasats aertianebs khmebis 44% moipova rats sakmarisia imisatvis rom parlamentis orive palata gaakontrolos. Meloni ki gamarjvebis shemtkhvashi Italiis pirveli khali premier ministri gakhteba. Iranșii s-a protestat acție biucă a titrii agzeldeba, demonstrație se zalune ptanșe dacă bas sunt țire ormuțda irti adamieni ședzira. Adamieni suplebe bizdam cueli organizație bizdanah madam scorpli gațile bitmeti a magram susti raudenu bizgada muțmeba da dada stureba iranis regiune bși internet domis ceahșu bizgamu gergerobi ce uțlăbelia. Cu agnis maștabit s-a protestat acție bi mașem de gdait orat sneu biz poliției tau sa buravis arăsorat are bizgamu iranieli kali da gava romeli cem dgom sa varaudot sa Astăzi, moprobi ședegat gardaițoala. Da, uțcuvătii Sahali ambebi șemde clau sa cartuelo, daițaui higiena șeni geamptelobistuis. UNICEF-ISA de USAID-is mharda gerit, ahal gazrduli programa gzeldeba. Specialul redactorului mobilului higienii Sabi Mozardeptan ertăți, hoadăscua calăc și mogzaurups. Programa și atăscuta sam de Mozardia certului. Activă canhorțial de bagergerovit pile și tumța e gegme bat cu cala crepșit casla, habi acciorul e ola im saciro resurse vitrat, mohali seps, da clubist eurebs, da șir de bat, rata tanat organat le bat ihnen, da tavien tanat olebs, ca atinan higienis mișnoloba. Dresuart camusulebi didili roso, da sahleba și sadat baușeps, ceaut aert, schasua, activă rogorivita, helbist, urata bana, da se ve raris, vilebistuis, ceansahi, da argensahi, productive. Srulii reabilitației șemdec, dres zugdi de spirul isagiaro scola gaihsna, s-a saludat sebule bata, sot has baușuzia gatulili. Scoli sa reabilitație sa mușeobim, taurubis da finansebit, municipalul riganu tare bis pont magana horțila. Ahali sa saludat listat, veba scoli smasa ulebleb sa da mosta ulebs, sa megrol zemusuaneti sa hmci porțmune bulma da zugdi de smerma minuțis. Octa, sunt în reabilitație a școlii, sunt în spatele gangarului, sunt în capina sebit, dar dreis, sunt în afalgaz de ebs, școlii sunt saulebs, a școlii băieți de vatru, sunt la reabilitare boli, o la cana medru, standarde de așa sabami, școlii și mie, sunt așa sabami, se gana treba. Îți da foc, ce ni istorii sunt națili, nișul lui Anicheira, s-a gana națleblo, ce ni zugdi de suis, da, mi-e mingea miuluțo. Cansa cu trebuie de primul clas, elim, sunt în lumea, spirul, elim, abidjigat adres, sunt mi se agenda și mu abidje, sam școlii și. Culturii sa ministru kinematografiei Serunul Center Tanertad Mraval Seriani Mhatrului filmi scenarii șeknis miznit concursat schadev. Sa concursul pirobebis mihăduit, miniserialis tematica unde e hebo de Sakartvelos uakhles istorias, kartuli sportis istorias, an kartuli literaturului nazarmobis ekranizatsias. Concursis meore etapze an 2023 წლიდან შექმნილი სცენარების მიხედვით კინო წარმოებაც დაფინანსდება. Განაცხადები 21 ოქტომბრის ჩათვლით ეროვნული კინოცენტრის ვებგვერდზე ელექტრონული სააპლიკაციო პროგრამის საშუალებით მიიღება.
Celș ჩვენ შევძლებთ ამ კონკურსის შედეგად, თუ კი ინტერესი იქნება და ხარისხიანი პროექტებით შემოვა კინოცენტრში, დავაფინანსოთ მაქსიმუმ 5 ქართული მხატვრული მინისერიალის სცენარის განვითარება. Maximalurii biugeti, titueuli aseti scenarii scanitarevistui scahot, ormoctatia ta silari, i scenarii biromlevist armat evitic nebagan mitarevuli, cuen mierve, srulat ta finansevuli biugeti s parglepsi, kinocentri da culturi sa ministro, șesabamis sa producer, sa șemokmedevit cups, da opinanseps, momavalcels, kinoc armoevis harcips. Momaval წელს ჩვენ ამისათვის გვექნება გათვალისწინებული თითოეულ ასეთ სცენარზე ფილმ წარმოებისათვის მინიმუმ 500.000 ლარი და მაქსიმუმ 1.000.000 ლარი. მინისერიალების სახელმწიფო დონეზე ხელშეწყობა ფიქრობ ძალიან საინტერესო იდეა როგორც მაყურებლისათვის, ასევე განსაკუთრებით მომავალი თაობისათვის. კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ, რომ მათ უნდა ჰქონდეთ რომელიმე კინოდარბასთან, ციფრულ პლატფორმასთან პარტნიორობის შეთანხმება, ხელშეკრულება. Უკვე 2023 წელს ჩვენ ყველაფერს ვიღონებთ ამისათვის, რომ ქართველმა მაყურებელმა იხილოს ძალიან მაღალი ხარისხის მინისერიალი ძალიან საინტერესო თემატიკას. Talusani Rafael Chemishkiani gardaitsvala ojakh samzimars utskhadebs premier ministri Irakli Gharibashvili. Misma sportulma miqtsavebma Rafael Chemishkiani kartuli sportis namdvil legendat msoplio zalosnobis ert-ert gamorchel figurad aktsia. Gundzrpel samzimars da tanadgomas utskhadeb batoni Rafaelis ojakhis tsevrebsa da akhlobrebs. Tsers premieri Irakli Gharibashvili. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. Ქრონიკა მოკლე ანონსით 4 საათზე დაბრუნდება დღის ყველა სიახლეს კი გაიცანით იმედად.